Telavši ereklem meoris moedanze aresamtarobo organizatsiebma aktsia es shenge xeba gamartes. Aktsiis mizania paruli miquradebisa da tvaltvalis sferoshi arsebuli statistikis shetsvla da sistemuri garantiebis shekna imistvis rom am mimartulebit samartaldamtsavi uqrebebis tvitneboba gamoirichos. Aktsiis organizatorebma mokalakeebs spetsialuri bukletebi daurigest dghesve shegrovda khelmoqerebi miquradebisa da tvaltvalis tsinaagmdeg romelits uakhloes momovalshi parlamentis gaegzavneba. Kampaniis parglebshi dagegmilia shekhvedrebis aktsiebisa da konferentsiebis ჩატარება მთელი საქართველოს მასშტაბით. ჩვენ ასეთი აქციების და სხვადასხვა კონფერენციების თქვათ მეშვეობით ვცდილობთ მივიქციოთ თქვათ ხელისუფლების ყურადღება. დღეს ჩვენ ვაგროვებთ ასე ხელმოწერებს და გაგზავნებს ხელმოწერები ყველა რაიონში, ყველა რეგიონში მაჟორიტარი დეპუტატის სახელზე, სადაც არის ჩამოყალიბებული თხოვნა, რომ დეპუტატმა, როგორც თქვათ ჩვენს მიერ არჩეულმა ადამიანმა და წარმომადგენელმა პარლამენტში, გაითვალისწინოს და მოითხოვოს პარლამენტში ამ კანონპროექტის სასწრაფო მიღება. ჩვენ ვუერთდებით აქციას შენგე ხება, რომელიც მთელი საქართველოს მასშტაბით არის დაგეგმილი და ჟურნალისტები და არასამთავრობო ორგანიზაციები ვაკეთებთ ერთობლივად. ჟურნალისტებისთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს ვალდებულება დავიცვათ ჩვენი რესპონდენტების, ჩვენი წყაროების კონფიდენციალურობა და ზუსტად აი ეს აქცია უკავშირდება იმას, რომ არ უნდა ისმინებოდეს ჩვენი ტელეფონები და არ უნდა იკითხებოდეს ჩვენი მეილები.